ახლა ისე რა საინტერესოა, რატომ ვერ არჩევენ ადამიანები ნაძვის ხეს სხვა წიწოვანი ხეებისგან? არც მე მგონი ყველა წიწოვანი ხე ერთმანეთს ძალიან გავს და მაგიტო. შეიძლება. აი ეხლა აგიხსნით მე ბავშვებო როგორ გაარჩიოთ ნაძვის სოჭისგან. შეხედეთ. ნაძვის წიწვი რგვალია და ხელში არ ულატრიალებს. ხოლო სოჭის წიწვი არის ბრტყელი და ხელში არ ტრიალებს. მე მგონი ძალიან მარტივია ამის განსხვავება ერთმანეთისგან. და რა მაგარია? რა მაგარია? წისვლადილად გავარჩევთ ერთმანეთისგან. ისე რამდენი სახეობის წიწვოვანი ხე არსებობს, მაგრამ საახალწლოდ უფრო ხშირად ერთთავთ ხოლმე. ეს არის სოჭი, მაგრამ ხშირად ადამიანებს ერევა და სოჭი ნაძვი ჰგონიათ. ხო, ასე. როგორც მიხვდით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ წიწვოვან ხეებზე, თან ახალი წელი გვიახლოვდება და ეს თემა სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება. ასე რომ, ვიყურეთ, თქვენ კი დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. თქვენ რომელ წიწვოვან ხეს ერთავთ ახალ წელს? რომელს? დარწმუნებული ხართ, რომ ნაძვის ხეა? ხშირად ადამიანებს ნაძვის ხე სხვა წიწვოვან ხეებში ერევათ. რა კავშირია მარტინ ლუთერსა და საახალწლო ნაძვის ხეს შორის? სტუმრად ყველასთვის საყვარელი მებაღე ზურაბ შევარდნაძე. როგორ ვილოცავენ ახალწელს ტყიდან ნაძვის ხეები? ეკოვიზიის რჩევები. როგორი ნაძვის ხე უნდა მორთოთ ახალწელს? ააწყოთ ჩვენთან ერთად ღრუბლები და მორთოთ ოთახის საახალწლოდ. ბავშვებო, დღეს ჩვენ გვასაჩუქრებს კომპანია კულა, რომელიც გვთავაზობს ეკოლოგიურად სუფთა და უსაფრთხო პროდუქციას. ესენია წვენები, მურაბები, ჯემები, ტყემლები, წნილები და სალათები. და მინდა გითხრათ, რომ 2013 წლიდან კომპანია კულამ შემოგთავაზა ახალი პროდუქტი. ესენია წვენები და კომპოტები მუყაოს შეფუთვაში. და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ კულას გააჩნია დიაბეტური ხაზის პროდუქციაც. ასე რომ მიირთვით და დააგემოვნეთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი საუკეთესო ფასად. ბავშვებო, მადლობა თქვენ ჩვენთან მოსვლისთვის. ძალიან მიხარია, რომ ესე აქტიურად ხართ ჩართულები ჩვენს გადაცემაში. ხოლო ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ვისაც გაინტერესებთ გარემოს დაცვითი თემები და გსურთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, დაგვიკავშირდით. იქნება აქვთ აიმე საინტერესო იდეა ან პროექტი? ან იქნებ გამგონებელი ხართ. ან უბრალოდ საინტერესო ისტორია გადაგხდათ თავს. მაშინ დაგვიკავშირდით, მოგწერეთ Facebook-ზე ან დაგვირეკეთ და ჩვენ აუცილებლად მოგიწევთ გადაცემაში და ეკობანაკშიც გაგაწევრიანებთ. ჩვენ დღევანდელი სტუმარი ბავშვები არიან ბორჯომის და წაღვერის საჯარო სკოლის ეკოკლუბებიდან. მოდით ბავშვებო, დაუბრუნდეთ ჩვენ მთავარ თემას და თუ იცით კიდევ რითგან სხვდება ნაძვი სხვა წიწოვანი ხეებისგან. კი, მე წეღან აუხსენი ბავშვებს, როგორ გავარჩიოთ ნაძვი სოჭისგან. აი თქვენ თუ იცით რითგან სხვდება მაგალითად? მე ვიცი, რომ ნაძვს აქვს მოკლე წიწვები და სოჭს გრძელი წიწვები. კიდევ ირაკლი შეიძლება გეტყვი? მე ვიცი, რომ ფირს აქვს წიწვები გადაყოფილი შუაზე, როგორც ჩვენი თმები. თმები, ეს კოპცი თმები. ხო, ნინი, შეიძლება სიტყვი? ასევე მე შემიძლია დავამატო ის ფაქტიც, რომ ნაც შედარებით მუქი ფერისაა სოჭთან. ნაც გირჩები დაბლა აქვს, ხოლო სოჭს მაღლა. და შენ დაგვჭი ერთი. მე კი მინახავს, რომ ნაძვის წიწვები იჩხვრიდება, ხოლო სოჭის უფრო ბლაგვია. ხედავთ ბავშვებო, თურმე რამდენი განსხვავება ყოფილა? ბავშვებო, ჩვენს გადაცემაში არაერთხელ გვისაუბრია იმაზე, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს ადამიანებისთვის და გარემოსთვის, არა? და ჩვენ ისიც ვიცით, რომ საქართველოს ძალიან დიდარია ტყეებით, მათ შორის კი წიწვოვანი ტყეებით. და წიწვოვანი ხეები განსაკუთრებულია იმით, რომ მათ აქვთ ბევრი სამკურნალო თვისება. და ასევე ისინი, ისევე როგორც სხვა მცენარეები, მონაწილეობენ ჰაერის გაჯანსაღებაში. შთანთქავენ ნახშირო ჟანგს და გამოყოფენ ჟანგბადს მთელი წლის განმავლობაში და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ისინი მარანწვანე მცენარეები არიან, ხო? და სწორედ ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ და დავიცოთ ტყეები. წიწვოვანი ხეები მე ძალიან მიყვარს. ეხლაც როგორი სურნელი დგას ჩვენს ეკობანაკში. საუბარი. ჩემი აზრით, სოჭი უფრო ლამაზია ვიდრე ნაძვი და იმიტომაც თავი სოჭს ახალწელს და არა ნაძვს. და სოჭი უფრო გამძლეა და ადვილად მრავლდება. თქვენ ალბათ იცით, რომ სოჭის თესლი საქართველოსთან საზღვარგარეთ წიწოვანი ხეების გასამრავლებლად გააქვს. ასია ნინი, აი მაგალითად რაჭაში და სამცხე-ჯავახეთში ოქტომბერსა და ნოემბერში სოჭის გირჩებიდან აგროვებენ თესლს. და შემდეგ ევროპის ქვეყნებში მიაქვთ. ძალიან კარგია, რომ ქართული სოჭის თესლით ამრავლებენ ევროპაში საახალწლო ნაძვის ხეებს, თუმცა თუ დიდი რაოდენობით გავიტანთ სოჭის თესლს, შესაძლოა ჩვენს ციგუნიებს საჭმელი აღარ დარჩეს, არა? მოდით ახლა ვნახოთ საინტერესო ვიდეო წიწოვან მცენარეებზე.
ბიჭვი მარადმწვანე, სინათლის მოყვარული ხეა. ხარობს როგორც ქვიან ნიადაგზე, ისე ტორფიან ჭაობებში. ბიჭვი ნახანძრალ ადგილებშიც კარგად მრავლდება და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეკოსისტემისთვის. კალიფორნიის ბიჭვები ყველაზე ასაკოვანი ხეებია დედამიწაზე. ზოგიერთმა მათგანმა ზრდა 4600 წლის წინ დაიწყო. რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც ეგვიპტეს ფარაონები მართავდნენ, ეს ბიჭვები ჯერ კიდევ ნორჩები იყვნენ. ხოლო როცა ქრისტე დაიბადა, ისინი 2600 წელს იცვლიდნენ. ბიჭვი ძალიან სასარგებლოა, ბევრი სამკურნალოთვისება აქვს და მედიცინაშიც გამოიყენება. სოჭი ტანმაღალი, მარადმწვანე ხეა. კავკასიური სოჭის სიმაღლე 60-70 მეტრია. სხვა წიწვოვან ხეებთან შედარებით მისი მერქანი უფრო რბილი და მჩატეა. სოჭი მაისში ყვავილობს, თესლიკი ოქტომბერ-ნოემბერში სცვივა. კავკასიური სოჭი დაახლოებით 300-500 წლამდე ცოცხლობს. საქართველოში წიწოვანი ხეების ძალიან ბევრი სახეობა არსებობს. მათ შორის ორს, უთხოვარს და ბიჭვინთის ფიჭვს საქართველოს წითელი ნუსხა იცავს. რატომ გადაშენების პირას არის ეს სახეობები? თათუნა, იცი რა არის? ბიჭვინთის ფიჭვის კორომი მხოლოდ აფხაზდის სანაპიროზე ხარობს და სწორედ ამიტომ არის ის დაცული და რაც შეეხება უთხოვარს, მას დიდი რაოდენობით ჭრიდნენ, რადგან ძალიან კარგი მერქანი აქვს. ხოლო დღეს უთხოვარი თუშეთში ბაწარას ნაგრძალშია დაცული. და როგორც ვიცი, უთხოვარი ძალიან ნელა იზრდება და შესაძლოა ეს გადაშენების ერთ-ერთი მიზეზია. ერთ ძალიან საინტერესო ლეგენდა მინდა მოგიყვეთ უთხოვართან დაკავშირებით. თურმე ადრე უთხოვარს ურთხმელს უწოდებდნენ და ერთხელ თამარ მეფეს თხოვეს ურთხმელის მოჭრა, რადგან მას ძალიან ძვირფასი და რკინასავით მაგარი მერქანი ჰქონდა. თამარ მეფეს მოუსმენია სათხოვარი და ასეთი პასუხი გაუწია: თხოვეთ, რაც გინდათ, გარდა ამისა. სწორედ მას შემდეგ ეწოდა ამხეს უთხოვარი. კიო, არ წედავთა დინებას რომ მოეჭრათ. ისე რა საინტერესოა, როდის დაიწყეს ადამიანებმა სახალხო ნაძვის ხეების მართვა? თათუნა, მე რამდენადაც ვიცი, მე-16 საუკუნეში გერმანიაში ცხოვრობდა ბერი, მარტინ ლუთერი, რომელიც ასევე საღვთომეცნიერების პროფესორი იყო და ამბობენ, რომ პირველად საშობაო მაგიდა ნაძვისტოტებისგან გაკეთებული თაიგული და სანთლები სწორედ მან მორთო. და მალე ასეთი თაიგულები ყველა გერმანულ ოჯახში გაჩნდა. თავიდან ნაძვის ხეებს ხილით და ტკბილეულით რთავდნენ, ხოლო მოგვიანებით ბაფთები და ქაღალდის სათამაშოებით დაემატა. შემდეგ ტექნოლოგიები განვითარდა და მანათობელი გერლანდებიც გაჩნდა. ნატურა სანთელზე დიდხანს ანათებდა და ალბათ უფრო უსაფრთხოც იყო, მე ეს მგონია, იმიტომ რომ მე ვიცი რომ იმ პერიოდში აი ამ სანთლის გამო ხშირი იყო ხანძრები. არა მარტო უსაფრთხო, ძალიან ლამაზიც იქნებოდა. გავიდა კიდევ გარკვეული პერიოდი და ხილი და ქაღალდის სათამაშოები შუშის სათამაშოებით შეიცვალა. სახალხო ტრადიცია ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და გამორჩეული ტრადიცია, არ მეთანხმებით? როგორ არ გეთანხმებით, ძალიან მაგარია. ყველაზე უხარია, ყველა უღიმის ერთმანეთს. მე სულ მაინტერესებდა, რატომ მაინცამაინც ნაძვი და არა მაგალითად წიფელი. და ესეთი ისტორია მომიყვეს, რომ ქრისტეშობის ღამეს ვარსკვლავი დაეშვა, რომელიც მერე პალმაზე გაჩერდა. რადგან პალმა მარადმწვანე ხე არის და ყველგან არ ხარობს, ის ხო წიწოვანი ხეები ჩაანაცვლეს. ხო, ჩაანაცვლა. ისე საქართველოში სანამ ნაძვის ხის მორთვას დაიწყებდნენ, მანამდე ჩიჩილაკს რთავდნენ, იცოდით ეს? ხო, და აი ამ ჩიჩილაკს ხილის ტოტებისგან ამზადებდნენ და ზეთ ჩურჩხელებს ჩირს და სხვადასხვა ტკბილეულს კიდებდნენ. და ეს ტრადიცია დღემდე გრძელდებოდა, ჩვენ ნაძვის ხესთან ერთად ჩიჩილაკსაც ვრთავთ. ახალ წელს სახში ზოგს ბუნებრივი ნაძვის ხე უდგას, ზოგს კი ხელოვნური. ორივეს აქვს როგორც დადებითი, ისე უარყოფითი მხარეები. ხელოვნური ნაძვის ხის წარმოება პირველად გერმანიაში დაიწყეს და ამით სახალხოდ ნაძვის ხეების მოჭრა შეამცირეს. ალბათ ამიტომაც ახარებენ ბუნებრივ ნაძვის ხეებს ენერგიებში. ისე რა საინტერესოა, როგორ ნაძვის ხეს ანიჭებენ უპირატესობას საქართველოში, ბუნებრივს თუ ხელოვნურს? მოდით ახლა ვნახოთ სიუჟეტი. გაინტერესებს საქართველოს მოსახლეობა როგორ ნაძვის ხეს თვითონ ახალწელს, ხელოვნურს, მოჭრის თუ კოცნის? ხელოვნურს, იმიტომ რომ ჩვენ ეკოლოგიას ურთხილდებით. ხელოვნური ჯობია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბუნებრივი მაინც უნდა მალე გადააგდო და ტყუილა უნდა გავაფუჭოთ. ხელოვნური მაინც ჯობია, იმიტომ რომ ცოდოა ახლა, მაინც ბუნება ახლა. ისაც ძალიან ბევრი მოიჭრა ხეები და ახლა ესეც რომ გავანადგურებს, რა შეჭება, მომავალსაც შეჭება. ბუნებრივს უფრო ბევრი მტვერი აქვს და ბავშვებთან
რადგან გდოთ ამიტომ. სამი ნაძიცხი გვაქვს ხელოვნური, ერთი ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული და მე რა ვიცი, ისე რა თქონდა ლამაზია, ბუნებრივი, მაგრამ მაინც გავფრთხილდეთ ბუნებას. ჯერ ეგეთი არც არის გამოტანილი და არსად არ იყიდება გამდინარე იქიდან, ამიტომ ვერ ვიძენთ ბუნებრივს და რა თქმა უნდა უკეთესი იქნება თუ ყველა ხელოვნურს დავდგათ, რადგან ისედაც გვაკლია ფლორა და ფაუნა და გავფრთხილდებით. ჩემმა მეგობრებმა ბორჯომიდან შემოტყობინეს, რომ მათ ტყეში რაღაც უჩვეულო ამბები ხდება. ეხლა როგორც ხედავთ, მე ჩამოვედი და მოდი ერთად გავორკიოთ რა ხდება. გამარჯობა, როგორ ხარ? რა ხდება, მომიყევით, აბა რასასწაულები ხდება. რა ხდება დათუნო და ერთხელაც, როდესაც მე და ჩემი მეგობრებია გამოვიდით გასასეირნებლად, ნახეთ რომ ნაძვის ხეებზე რაღაც უცნაური მისალოცი ბარათებია დაკიდებული და ჩავთვალეთ საჭიროთ რომ ეს ეკოვიზიას აუცილებლად უნდა ცოდნოდა. მოდი ერთად ვნახოთ რა წერია აქ. მოდი დათუნო წავიკითხოთ რა წერია აქ. გილოცავ ახალ 2014 წელს. იყავი კეთილი და იზრუნე ჩვენზე. ნუ მომჭრი, მე შენთვის ლამაზ გარემოს ვქნი. დათუნა, მოდი ნახე, ჩვენთანაც აღმოვაჩინე რაღაც წარწერა. ახე რა წერია? გილოცავ ახალ 2014 წელს. ნუ მომჭრი, მე შენ მიყვარხარ. აი, აქაც არის, ნახეთ. დათუნა, დათუნა, აი აქაც ნახეთ, ნახე, დაუთვალიერებლა, უკვე სხვადასხვა წარწერებია. გილოცავთ ახალ 2014 წელს. ნუ მომჭრი, მე შენსავით მიყვარს სიცოცხლე, აი ნახე. გილოცავ 2014 წელს, იყავ ბედნიერი და ჯანმრთელი. ნუ მომჭრი, მე ხომ ჰაერს ვაჯანსაღე. დათუნა, ნახე რა ვნახე. ზუსტად იმდაგვარი მისალოცი ბარათი. ნახე რა წერია? გილოცავ ახალ წელს. ნუ მომჭრი, მე ხომ შენი შვილების ჯანმრთელობაზე ვზრუნავ. გილოცავ ახალ წელს. ნუ მომჭრი, მე შენი მეგობარი ვარ, შენ გახდი ჩემი მეგობარი. გილოცავ 2014 წელს. ნუ მომჭრი, მე შენ ბუნებრივი კატასტროფებისგან გიცავ. გილოცავ ახალ წელს, ნუ მომჭრი, რადგან მე შენი სიმდიდრე ვარ. გილოცავ ახალ 2014 წელს, ნუ მომჭრი, რადგან ჩემს გაზდას 30 წელი სჭირდება. ბავშვო, რა ვფიქრობ, საიდან აღმოჩნდეთ რა ეს მისალოცი ბარათები დღეში? ნახე დათუნა, აქ სულ ნაძნარი იყო, ეხლა კი ყველაფერი გაკაფულია. ალბათ ნაძება ადამიანებს მოგვილოცას ახალი წლის დადგომა და გთხოვეს რომ არ მოგვეჭრა და დაგვეცხოს. მეც ესე ვფიქრობ, რადგან ეს ძედი რო არ ეწიოს ამ ულამაზეს ხებს, ესეთი მისალცი ბარათების გაგვაგებინეს თავისი სიტყვები. ხის ჭრელებო, ნაძები გვილოცავენ ახალ წელს და ნუ მოჭრეთ მათ. თქვენ რომელ ხეს ანიჭებთ უპირატესობას ახალ წელს ბავშვებო? ხელოვნურ ნაძვის ხეს. და რატო? იმიტომ რომ გარემოსთვის ერთი ხე ცათუთია. თუმცა მე ვფიქრობ შეგიძლია რომ ქოთნის ნაძვის ხე დადგას ახლში და მის მორთოა რა? მე ახალწლოთ თავ ხელოვნურ ნაძვის ხეს. ბავშვებო, თქვენ ხართ ეკოკლუბის წევრები, ხო ასეა? თუ დაგირკავთ ხე, ციწოვანი ხე. ჩვენ ეკოკლუბს დაგვეხმარა გაეროს განვითარების პროგრამა, რათა დაგვეფუძნებინა ეკოკლუბი, ასევე ვახორციელებ სხვადასხვა პროგრამებს და ჩვენ ეკოკლუბში დავრგეთ 300 ნერგი. მინდა მოვიწვია ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ბატონი სურაბ შევარდნაძე და ამ თემაზე საუბარი მასთანაც განმაგზავნოთ. გამარჯობა ბატონო ზურაბ. გამარჯობა ბატონო ზურაბ. როგორ ხართ? კარგად ვარ. თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად. კარგად. საახალწლო განწყობით ხო? ძალიან კარგია, მიხარია. მოლოდინში. მიხარია რომ ასეთ დაინტერესებულები ხართ, ჩემთვის ასეთი მტკივნეული და საინტერესო თემა. ძალიან დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ და ეხლა ზამთარია და მებაღეებს შედარებით ბევრი დროა. ბევრი დროა. ხო. მაშინ დავიწყოთ საუბარი პირდაპირ ჩვენ წიწოვან ხეებზე ვსაუბრობთ, რომლებიც თქვენგან მოვიტანეთ და მიმოვიხილოთ ეს ხეები. აი სურნელიც დგას. სურნელიც დგას. ნამდვილად ნუ წიწვიანი სცენარეები ეთერზეთებით ძალიან დიდარია და წიწვები შეიცავს იმ ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვან
კომპონენტებს, რაც ადამიანის ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია და ამიტომ არის რომ საკურორტო ადგილები ძირითადად ტყესთან და წიწვოვან ტყეებთან არის ყოველთვის გაშენებული. მაინტერესებს, რით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან სხვადასხვა სახეობის წიწვოვნები? ზოგს უფრო გრძელი აქვს წიწვი და ჰაბიტუსი უფრო სხვანაირი აქვს, ეს უფრო ფიჭვებზე შეიძლება წარმოვიდგინოთ ფიჭვს. აი, კედრის შემთხვევაში თბილისში ძალიან ბევრია კედარი და თბილისის გამწვანებაში ძალიან ხშირად იყენებენ ჰიმალაურ კედარს. და აი, კედარს ყოველთვის წვერი წახრილი აქვს და ჩვენ ვიცით რომ წიწვიანებს ძირითადად აი ესეთი წვერი წვერით გამოვარჩევთ, ხო? ასე გასხოლმე ყოველთვის ნაძვი იქნება თუ სოჭი თუ რომელიმე სხვა წიწვოვანი. აი, კედარს ყოველთვის გადახრილი აქვს წვერი და აქედან რომ გავალთ ახლა სტუდიიდან დავაკვირდეთ რამდენ წვერ გადახრილ წიწოვან მცენარეს დავინახავთ. ეს უკვე კედარია. ვიზუალურად ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ბატონო ზურო, მე ძალიან მიყვარს ნაძვისკევი და მაინტერესებს როგორ გამოყოფს ხე ესეთ ნივთიერებას, ხო? თითქმის ყველა წიწოვან მცენარეს ზოგიერთი გამონაკლისის გარდა აერთიანებთ კიდე ეს თვისება, რომ ფისის გამოყოფის უნარი აქვთ. და ეს ხათაშორის განსაკუთრებით მაშინ შეიმჩნევა, როცა დაზიანდება ფიჭვის მერქანი ან ქერქი და ეს არის დამცავი საშუალება, რომ მერქანში არ შევიდეს შიგნით, არ შეუშვას ბაქტერია იქნება, ვირუსი იქნება, სოკო იქნება თუ რაიმე გარედან ინფექციის წყარო არ გაჩნდეს, არ გახდეს ეს ჭრილობა. სასარგებლო არის ესა? სასარგებლო მას არამარტო დასაღეჭად იყენებენ, არამედ ბევრ სხვა სამედიცინო საქმიანობაში არის გამოყენებული, მაგრამ ამბობენ სტომატოლოგები, რომ ეს ძალიან მავნეა კბილებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ძლიერია, წებვადობა აქვს ზომაზე მეტი და ვიცი რომ ეს არ არის მაინდამაინც კბილებისთვის სასარგებლო. თუმცა მე ძალიან მიყვარს და შენ სასახში ძალიან დიდი წარმატებით ვღეჭავდი. კი. და არსებობს ასევე გირჩების მურაბა და ასე შემდეგ, რა? კი, არსებობს ფიჭვის მურაბაც არსებობს. ეხლა სხვა შეიძლება ბაკურიანის მოსახლეობამ დაიწყო მისი მოხარშვა. ძალიან სასარგებლოა ფიჭვის მტვერი. მტვერის, დიახ. და მტვერსაც აგროვებენ ხოლმე და გინახავთ ალბათ თქვენ ფიჭვი როცა ყვავის. ჭყალებში, იმიტომ რომ ყვავილოვანი მცენარე არ არის წიწოვანი მცენარე, როცა ფიჭვი მტვერს გამოსცემს ხოლმე, გეგონებათ რომ აი მანქანებზე თუ კი გზის პირას ეს ტყის პირას გაივლით ხოლმე, თქვენ უფრო კარგად იცით, იმიტომ რომ იმ რეგიონიდან ხართ, სადაც ეს განსაკუთრებით ჩანს, მუქი ფერის მანქანებზე სულ მტვერი დაედება ხოლმე და ყველას გონია რომ ეს მტვერია და არ არის მტვერი, ამ დროს არის ეს ფიჭვის მტვერი. დაახლოებით რამდენი წელი სჭირდება ნაძვის ნერვს, რომის საახალწოდ მოსართავი ნაძვის ხის სიმაღლე მეტრა ნახევრიდან 2 მეტრამდე გაიზარდოს. კარგია. მე ასე მგონია და ასია ეს, რომ წიწოვანი მცენარების უმრავლესობა მრავლდება თესლით, ხო? ჩვენს ენერგიაში ყოველთვის წიწოვანი მცენარეებს, აი ტუიების გარდა და ღვიების გარდა, რომლებიც ნაძვის ხეებად არ გამოდგება, ყოველთვის ვთესავთ. პირველი 2-3 წელი ძალიან ნელა მიმდინარეობს. პირველი გადარგვა 5-დან რომელშიც კონტეინერში, რომელშიც ვთესავთ ამ წიწოვანი მცენარეების თესლებს, მოვათავსებთ. პირველი გადარგვა 200 გრამიან ჭურჭელში ხდება. და აი თუ ნახავთ ჩვენთან სანერგეში რომ მოგბრძანდებით, პატარა ჭიქებში გვაქვს დარგული, დაჯგუთული ეს პატარა ჩითილები. ამ ჩითილის დაჯგუთვა ნიშნავს გადარგვას კონტეინერიდან პატარა ქოთანში. და თუ ნახავთ, პირველი 3 წელი ძალიან ნელა, ძალიან ნელა. აი ბოლო სტატია ქოთანში ყოფნისა წიწოვანი მცენარეების არის 9 ლიტრიანი ჭურჭელი. აი დაახლოებით იმ ქოთნის ხელა პლასტმასის ქოთანი რომ დევს ჩვენს მაგიდაზე. 9 ლიტრიანი ჭურჭლიდან უკვე ირგვება ღია გრუნტში გასაზრდელად. აი მერე უკვე ჩქარა იზრდება. პირველი 3 წელი ძალიან ნელა. და 3 წლის შემდეგ უკვე შედარებით უკვე ტემპში. ამიტომ იმისთვის რომ მივიღოთ 2 მეტრიანი ნაძვის ხე 7-8 ზოგჯერ გააჩნია ჯიშს და სახეობას რომელ წიწოვან სცენარეზე ვლაპარაკობთ. ნაძვები შედარებით ანდვირი ნაძვი რაც არის პიცია ორიენტალის, ის ადვილად შედარებით უფრო ჩქარა იზრდება და აი სოჭის შემთხვევაში უფრო ნელა, ფიჭვიც შედარებით უფრო ჩქარა მზარდია. აი ტუიები, კვიპაროსები, კედრები უფრო ჩქარა. აი საახალწლოდ ჩვენ ხშირად შევხვდებით ესეთ საშობაო მცენარეს, ესე ქვია. ეს ახალია ახლა. ახალია პუანსეტია ქვია მცენარეს, რძიანასებრთა ოჯახის წარმომადგენელია და ეს საინტერესო ისტორია აქვს ამ მცენარეს. მისტერ პუანსეტმა პირველად გამოიყენა თავის მივლინებაში ყოფნის დროს, ეს იყო ელჩი და საელჩოში თავისი მიღება, საახალწლო მიღება ამ მცენარის ტოტებით მორთა და მის საპატივცემულოდ დაერქვა ამ მცენარეს პუანსეტია და ეს ხათაშორის ძალიან გავრცელებულია ევროპაშიც, ამერიკაშიც, საქართველოში ახალი შემოსულია, თუმცა ძალიან ძნელი მოსავლელია ქოთანში და ჩვენ ყოველთვის ვერიდებით ხოლმე, იმიტომ რომ ეს წითელი ფოთლები
ყვავილები არ არის ეს მისი, რაც ასე ხიბლავს და მოგწონს ხოლმე, ხელოვნური პირობები სჭირდება იმისთვის, რომ სწორედ წელიწადის ამ დროს გაწითლდეს ეს მისი ფოთლები. და ამიტომ ოთახის პირობებში ძნელია მისი შენარჩუნება და მოვლა. ბატონო ზურაბ, სახალხოდ ყოველთვის სავსეა ქუჩები მოჭრილი ნაძვის ხეებით და მაინტერესებს ეს ყველაფერი რამდენ დაშვებულია, ან არის თუ არამე კანონი, რომელიც ამას აკრძალებს. მე მებაღებარ შვილო, დიდი არაფერი კანონებთან საქმე არ მაქვს, მაგრამ მე მგონია, რომ ყველაფერი არის დამოკიდებული არა კანონების დაწერაზე და შემდეგ მცდელობაზე, როგორ შესრულდეს ეს კანონები, არამედ ჩვენი თითოეული ჩვენგანის დამოკიდებულებასა და განწყობაზე. და თუ ჩვენ არ შევიცვლებით, თუ ჩვენ არ ვიყიდით, თუ ჩვენ არ ვიქნებით ამის მომხმარებელი, ამ ცოცხალი მცენარეების, მოჭრილი მცენარეების, მაშინ შესაძლებელია არც იარსებებს. აღარც მოჭრის. მე ყოველთვის მომხრევარ, რომ ეს მცენარეები ნაძვის ხეები, ქოთნები, ცოცხალი მცენარეები. აი რა თქმა უნდა, ამის მომინდა და ახლა, იმიტომ რომ ქოთანში თან ცოცხალია ეს მოჭრილი, გადაჭრილი არ არის, ლამაზიც არის. თან რაღაც სხვანაირი დამოკიდებულება გიჩდება. აი ბატონო ზურაბ, აი თქვათ მე შევიძინე სანერგეში ნაძვის ხე. დიახ. და გაიარა ახალმა წელმა. დიახ. და საწავიღო ეს ნაძვის ხე. თუ მცენარე ქოთანშია, ეს თავისთავად იმას ნიშნავს, რომ მიწის გუნდა მას შეკრული აქვს, ანუ ფესვები ისეა განვითარებული, რომ თავისი ფორმით ქოთნიდან ეს ისე ამოდის და გადაირგვება ორმოში, რომ ვერც კი გაიგებს ის მისთვის მას მნიშვნელობა აღარა აქვს. თუ მცენარე კონტეინერშია გაზრდილი, ეს იმას ნიშნავს, ანუ ქოთანში. ეს იმას ნიშნავს, რომ წლის ნებისმიერ დროს შეგიძლია ის გადარგათ ნებისმიერ ადგილას. ესე იგი, ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ თუ თქვენ შეიძინთ ქოთანში ნაძვის ხეს, გარდა იმისა, რომ მას ექნება ესთეტიური მნიშვნელობა და გაგილამაზებთ თქვენს საახალწლო დღეებს, შემდეგ მას გარემოსაც დაეხმარებით და გადარგავთ. თუნდაც ჩვენ არის საჩუქარია და მე არ მაქვს იმის საშუალება, რომ ჩემთვის დავრგა ეს მცენარე. არაჩვეულებრივი საჩუქარია იმ ადამიანისთვის, მეგობრისთვის, ახლობლისთვისაც ბაღი აქვს და იმ ბაღში დასარგავად ყველას გაიხარდება, თუ ცოცხალ ნაძვის ხეს აჩუქებთ და თქვენს სახელზე დარგავთ მასთან. მნიშვნელობა ხო იმას არ აქვს, სად დავრგავთ ამას თავარი, რომ დავრგავთ და არ მოვჭრით. რა თქმა უნდა. რამდენი სახეობის ნაძვის ხის ენერგია არსებობს და მათგან რომელს ხვდებით საქართველოში? აი ერთად ჩამოვთვალოთ. პრობლემა ჩვენი ის არის, რომ ნაძვის ხეს ყველა ტიპოვან მცენარეს ნაძვის ხეს ვეძახით. საქართველოში ბუნებრივად იზრდება ფიჭვი, ნაძვი და სოჭი. აი ეს სამი სახეობა არის საქართველოში ბუნებრივად ჩვენს პირობებში, რომ იზრდება ადამიანის ჩარევის გარეშე. თუ არა შემოტანილი და ინტროდუცირებული, ძალიან ბევრია და აი კედარი ჩვენთან ველურად არ იზრდება, რაც თბილისის შემოგარენში და თბილისში კარგად მრავლდება. აი თქვენს წირო მცენარედ ეს იქეთ პოდოკარპუსი სულ არ გავს ციწოვან მცენარეს, მაგრამ ციწოვანი მცენარეა, ფეხნაყოფა ქვია მას ქართულად და ციწოვანია, ესეც გაპრტყელებულია მისი ციწვები. კიდევ არის ერთი, ერთადერთი ფათაშორის თქვენ დაგაინტერესებთ ეს ბავშვებო, წიწოვანი მცენარე ლარიქსი, რომელიც ერთადერთი წიწოვანია, რომელსაც წიწვების ცვივა ზამთარში. დანარჩენი ყველა წიწოვანი მარადმწვანეა და ზამთარში წვანეები არიან. უფრო კონკრეტულად გვიაბეთ ფიჭვის სამკურნალო თვისებების შესახებ. სიამოვნებით გიამბობთ, ფიჭვი დიდი რაოდენობით გამოყოფს ჟანგბადს და ყოველთვის წიწოვანი ტყეებიდან გამორჩეულად ფიჭვის ტყესთან ყოველთვის განსაკუთრებული კლიმატური პირობაა და განსაკუთრებული ჟანგბადით მდიდარი გარემოა და ეს არის ფიჭვის ძალიან კარგი თვისება სამკურნალო თვისებებიდან და მისი ღირსება, რაც ადამიანს ასე ძალიან იზიდავს და ხიბლავს. და მტვერი, რომელზეც უკვე გითხარით, მე მგონი ფიჭვის მტვერი, ეს ძალიან კარგად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობას. კარდა ასეთი გადაცემებისა, რა სახის ღონისძიების ჩატარებაა შესაძლებელი, რათა ამაღლდეს მოსახლეობის ცნობიერება? მე მგონი, რომ ყველა ადამიანმა უნდა შეეცადოს, ვისაც პატარა ინფორმაცია აქვს, უფრო მეტი ინფორმაცია მოვიპოვოთ ამ ყველაფრის შესახებ, უფრო განვითარდეთ, უფრო ბევრი ვიკითხოთ. თუ მეტი გვეცოდინება, მაშინ მნიშვნელობაც გვეცოდინება ამ მცენარეების უფრო მეტად და უფრო შევეცდებით, რომ დავიცვათ ეს ჩვენი თავი დავიცვათ ფაქტიურად. ამ მცენარეების დაცვა ნიშნავს, რომ ჩვენს თავზე ვზრუნავთ. და ეს ხო ძალიან სასიამოვნო, როცა ადამიანი შენს თავზე ზრუნავ. მე მგონი, რომ ეს გადაცემა ძალიან კარგია, რომ არსებობს, თუმცა საკმარისი არ არის. თქვენ ყველამ უნდა შეეცადოთ, რომ თქვენს ირგვლივ 5 მეგობარს, 10 მეგობარს, რამდენსაც შეძლებთ, იმდენ მეგობართან ის ინფორმაცია მიიტანოთ, რაც რისი მიტანაც თქვენ შეგიძლიათ. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება და პატარა ვართ ჩვენ ქართველები, ხო ძალიან ცოტანი ვართ. ამიტომ ჩვენთვის, ჩვენის თანა პატარა ქვეყნისთვის, ჩვენ ვართ საქართველო, აბა ვინ არის, ხო? ბევრნი არა ვართ, თუ ასე გადავხედავთ. თუ მოვინდობთ, ბევრ ნათესავს და ახლობელს მოვაგროვებთ, არა? თანამოაზრეები უნდა გავიჩინოთ ყველა. და აი მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. რას გვეწყვით გირჩის მურავებზე?
სიმართლე რომ გითხრათ, მე კაკლის მურავა მირჩევნია, გირჩის მურავას, მაგრამ რაღაც მე და მაინტერესა ძალიან და საინტერესო რო არსებობს და ლაპარაკობენ ბევრს მის სამკურნალო თვისებებზე და ეს კარგია. ხოლოდ კარგია. გასაგებია, ბატონო ძურაბ, რაღაც ესეთი ცრურწმენასავით გამიგია, რომ სახლის წინ ეზოში ნაცს არ გავენ. Da, საიდან მოდის? რა, რას დაგვიშავებს? ამის მომასწავებელია. რას დაგვიშავებს? თუ დავრგავთო. რამდენი ცეცი ცრურწმენა არსებობს? ჩემი სახლის იმდენი ნაძვი და იმდენი წიწვოვანი მცენარეა დარგული, მაშინ მე ცოცხალი არ უნდა ვიყო და გარწმუნებთ რომ ეს არავითარს პირიქით. ანუ დარგეთ ხეები, დარგეთ გადავრჩებით. ნამდვილად. ნაძვები. რა მეტყობა ახლა გადაშენებულის შენი რა გნობ? შენი რა გნობ თავს ნამდვილად. ფოთლოვანი ხეები უფრო სწრაფად იზრდება თუ წიწვოვანი? ფოთლოვანები, გიორგი. უფრო ჩქარა, ბევრი ფოთლოვანი, საერთოდ აი ფოთლოვანია ბზის ბუჩკიც, ხო? და ძალიან დიდი დრო სჭირდება იმისთვის, რომ რაღაცას დაემსგავსოს და როგორც ბუჩკი ისე აღიქვა, ძალიან ნელა იზრდება. თუმცა ძირითადად რომ ვთქვათ აი ასე, ადვილად რომ ვთქვათ და არ ჩაუღრბავდეთ გამონაკლისებზე, არ ვილაპარაკოთ, წიწოვანი მცენარეებზე უფრო ჩქარა, ფოთლოვანი მცენარეები იზრდება. და ჟანგბადსაც მეც გამოყოფს. წიწოვანი მცენარეები არც კი შეედრება იმდენად უხვად გასცემს და თელი წლის მანძილზე, ეს არის მთავარი. ბატონო ზურაბ, ძალიან საინტერესოა თქვენ და საუბარი, მაგრამ ჩვენი ფორმატი ამის საშუალებას არ გვაძლევს, სწორედ ჩვენ ვისაუბრებდით, არ ვიცი, ალბათ მეც თქვენთან დიდი სიამოვნებით იქნებოდი დაუსრულებლად. მაგრამ მაინტერესებს, რამე ხوار გამოგჩა ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც წიწოვან ხეებს შეეხება და ჩვენმა მაყურებელმა უნდა იცოდეს. მე მგონი არ გამოგჩა, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა მოვეფეროთ ერთმანეთს, მადლობა უთხრათ ამ ბავშვებს, მადლობა თქვენს გადაცემას, ინიციატორებს და ყველას, ვინც ამ საქმეში არის ჩართული და მე მიგულეთ თქვენს გულშემატკივრად, რაც ერთ პატარა მებაღეს შეუძლია თქვენს გვერდით მიგულეთ. მოდით ნახოთ საინტერესო რჩევები და იმედი მაქვს გაითვალისწინებთ. შეიძინეთ ქოთანში ჩარგული ნაძვის ხე, რომელსაც შემდეგ ეზოში გადარგავთ და გაახარებთ. თუ ხელოვნურ ნაძვის ხე შეიძინეთ, შეარჩიეთ ისეთი, რომელსაც მრავალი წლის მანძილზე გამოიყენებთ. გახსოვდეთ, რომ გადაყლილი ხელოვნური ნაძვის ხეები ბევრ ნარჩეს წარმოქმნის. თუ ბუნებრივი ნაძვის ხის შეძენას გადაწყვეტ, დარწმუნდით, რომ ის კანონიერად არის მოჭრილი. სხვა შემთხვევაში თქვენს ნაძვის ხის უკანონო მოჭრის თანამონაწილე გახდებით. სახლის და ნაძვის ხის მოსართავად გამოიყენეთ ისეთი განათება, რომელიც ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს. უმჯობესია თუ ნაძვის ხის ათამაშებს თავად დაამზადებთ და ამისთვის ნარჩენებს გამოიყენებთ. ეს შეიძლება იყოს ველი ღილები, ძივები, ნაჭრები და ქაღალდები. აგო მინდა ჩვენი შემდეგი გადაცემა დავაანონსო, როგორც უკვე ვახსენე, ახალი წელი გვიახლოვდება და ნაძვის ხის მოსართავად ყველანი განსაკუთრებული განწყობით ვემზადებით, ხო ასეა? ასე რომ არ გამოტოვოთ ჩვენი შემდეგი გადაცემა, რადგან ჩვენ გასწავლით თუ როგორ ავაწყოთ საახალწლო სათამაშოები. გიო, ნაძვის ხის სათამაშოებს უყიდლობთ, ძალიან კარგია. მაგრამ ჩემი აზრით უკეთესი იქნება, თუ ნაძვის ხის სათამაშოებს ჩვენივე ხელით დავამზადებთ. ვიცით რომ ძალიან დაველოდებით, ახლა კი ჯადოსნური ჩითების დროა. მალე ახალი წელი მოვა. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ ჯადოსნურ თითებში ულამაზეს ხრუბელს ავაწყობ. ამისთვის დაგვჭირდება ხელსახოცები, ძაფი, ფლომასტერი, შრალი წებო, ფერადი ფურცლები და მაკრატელი. პირველ რიგში ავიღოთ ხელსახოცები. ერთი ფერა მეორისგან გამოვაცალკევოთ და ერთმანეთზე დავადოთ. ახლა ხელსახოცები რამდენჯერმე აი ასე გადავკეთოთ. ძაფი შევკრათ და ბოლოები მაკრატელით მოვაჭრათ. ამის შემდეგ ხელსახოცები ერთმანეთისგან კიდევ ერთხელ გამოვაცალკეოთ და ღრუბლის ფორმა მივცეთ. აი ასე. ახლა ფერად ფურცლებზე ფლომასტერით დავხატოთ ცრემლის მსგავსი ფორმები და გამოვჭრათ. გამოჭრილ ფორმებს აუშვათ მშრალი წებო და ძაფის ორივე მხარეს აი ასე დავაწებოთ. შემდეგ ეს ზაფი ღრუბელზე დავამაგროთ. როგორც ხედავთ, ჩვენი ლამაზი ღრუბელი მზად არის. ახლა ღრუბელი ოთახში დავკიდოთ, გარემო გავილამაზოთ და ახალი წლისთვის მოვემზადოთ.
და ბოლოს შეგახსენებთ, რომ თუ სახლში დაფუჭებული ან ძველი ნივთები დაგიგროვდათ, ნუიჩქარეთ გადაღრას. დაამზადეთ მათგან ახალი ნივთები და დაეხმარეთ გარემოს. ჩვენ შემდეგად ცემაში სათამაშოებით ერთად სახალხო საჩუქრების გაკეთებასაც გასწავლით. ამით არა მარტო თქვენ ახლობლებს გაახარებთ, არამედ ბუნებასაც გაუფრთხილდებით და ფულსაც დაზოგავთ, რადგან ეს ნივთები სახლში ყველას გვაქვს. ჩვენი შემდეგი გადაცემა მთლიანად ჯადოსნურს ითეს მიეძღვნება. ბატონო ზურაბ, ყულა გასაჩუქრებთ თქვენ და ბავშვებს უგემრიელესი წვენებით და კამპოტებით. დიდი მადლობა თქვენ გადაცემასაც და კულასაც. ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და არ გამოტოვოთ შემდეგი გადაცემა, რადგან ვისაუბრებთ რაზე დათუნა? ჯადოსნურ თითებს. ანუ ჩვენი შემდეგი გადაცემა იქნება მთლიანად ჯადოსნური თითები. დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. ნახვამდის. კარგად.